Ახალი ბრუნდება პირდაპირ ეთერში. ბიზნა ივანიშვილი დღეს ნატოს სამეკავშირეო ოფისის ხელმძღვანელ ვილიამ ლაჰიუს შეხვდა. ლაჰიუმ ქართული ოცნების ლიდერს არჩევნებში გამარჯვება მიულოცა. ჩვენ დარწმუნებული ვართ ბიზნა ივანიშვილის გეგმებში რეფორმებსა და ახალი მთავრობის ჩამოყალიბების ისტორიაში, აღნიშნა შეხვედრის დასრულების შემდეგ ნატოს სამეკავშირეო ოფისის ხელმძღვანელმა. თავისუფლად ბიზნა ივანიშვილი ვილიამ ლაჰიუს დაპირდა, რომ დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარება სწრაფი ტემპით წაიწევს, რაც ნატოში საქართველოს ინტეგრაციას კიდევ უფრო დააჩქარებს. Nu e doar asta, însă că toți suntem sahrobați, suntem nato gahlaut, suntem hidropoliticuri structură, dar mato suntem hidrobi arali sahrobați, suntem hidromoza de bani, am hrivat și un sau baricunda, s-a interesat de a-i crea țarii probleme. Ia ca zgan mitar de bit, democratul nu este și nivelul vostru, sau țile velea, cel de alian strapat, sau ce țin, da, e un gând de rom, ce în real urat, mă va herhe, dar a pasat urat, trebuie să-ți sau vreodată. Ce ne felicit suplimentarom, real urat, alian strapat, și el va ce în capăt, NATO se vrea că Between the NATO liaison office and Mr. Ivanishvili. ჩვენი პირველი ოფიციალური შეხვედრა ბატონი ივანიშვილის ოფისში. ამ შეხვედრისას ჩვენ განვიხილეთ ნატოსა და საქართველოს ურთიერთობა. ჩვენ ძალზედ მოხარულები ვართ, რომ გავიგეთ ბატონი ივანიშვილისგან ის, რომ მან აღნიშნა ნატოს ღირებულებები და ის რეფორმები, რომლებსაც საქართველო თავის თავზე აიღებს ნატოს წევრობისათვის. ეს პროცესი ძალზედ მნიშვნელოვანია. ჩვენ დაგვარწმუნა ბატონმა ივანიშვილმა, რომ ის მხარს უჭერს ამ პროცესის გაგრძელებას და საქართველოს ნატოში საბოლოო გაწევრიანებას. This process is extremely important.